მოგესალმებით ყველას. ქართული ფეხბურთის განვითარების ფონდი და Sports Production სტუდიო წარმოგიდგენთ ფანების ლიგის მესამე სეზონის მეოთხედფინალურ შეხვედრას. მე დასაწყისშივე გეტყვით, რომ ჩვენი წლევანდელი სეზონის გამარჯვებული, ისევე როგორც წინა სეზონების გამარჯვებულები, გაემგზავრება საქართველოს ეროვნული ნაკრების რომელიმე გასვლით შეხვედრაზე უკვე მომდევნო 2026 წელს. გარდა იმისა, რომ მიიღებს აი ამ კოხტა თასსაც. მაშასე წარმოგიდგენთ დღევანდელი მატჩის მონაწილეებს. დღეს ერთმანეთს მეოთხედფინალში შეხვდებიან გორის დილა და ბოლნისის სიონი. დავიწყებ გორის დილას წარდგენით. უშან გრუხაძე, დავით ჭინჭარაული. როგორ ხართ ბიჭებო, მოგესალმებით. კარგად შენ როგორ? რა ვიცი, აი ვარ მეც ესე. კარგად ვარ, მოვემზადე მე მგონი. როგორ მიდის თქვენი ამბები? კარგად, კლუბი ამ ჩაწერის მომენტისთვის პირველ ადგილზეა და რაღაცა განწყობა ჩვენ გვაქვს ისეთ საჩემპიონო. ძალიან კარგი. პირველი წლის მატჩებს უყურეთ ჩვენთან ფანების ლიგას შეხვედრებს ალბათ. როგორი პროგნოზი გაქვთ? როგორია წლევანდელი სეზონი? ძალიან კონკურენტული და კარგია და მოხარულები ვართ, რომ ძალიან ბევრი გუნდია ისეთი მოძლიერებული. ბატონო, მეც დაგეთახმები, რომ წლევანდელი სეზონი გამორჩეულად ძლიერია წინა ორ სეზონთან შედარებით. დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ და გადავინაცვლებ ბოლნისის სიონისკენ. წარმოგიდგენთ ბოლნისის სიონის მოთამაშეებს გიორგი ჯაფარიძე და სულხან საჯაია. მოგესალმებით ბიჭებო, თქვენ როგორ ხართ? საბრძოლო განწყობა. ძალიან კარგი, მშვენიერია საბრძოლო განწყობა, ძალიან კარგია. თქვენს კი რა ხდება, როგორ მიდის ამბები? ჩვენთან ცოტა დაბლა არის სიონი ჩვეულებრივ პოზიციაზე, მაგრამ სამეულთან 6 ქულა სხვაობა. ისეთი დაძაბული არის ლიგაური, რომ 6 ინგლისის ჩემპიონშიპის არ იყოს ჩვენი ლიგაური ძალიან რომ მოიპოვო შეიძლება მესამეზე იყო და ორი წაგება და გადახვიდე გასავარ ზონაში. ფანების ლიგაზე თქვენ რა სიტყვით? როგორ მოგწოთ წლევანდელი სეზონი თუ ნახეთ თამაშები, გუნდები რა პროგნოზი? და საკმაოდ ძლიერი გუნდები არის თავმოყრილი. ეს საინტერესო თამაშობები ცოტა. ნამდვილად მეც დარწმუნებული ვარ საინტერესო თამაშებით ეს ჩემი გამოსილებით ვიცი და წინა სეზონშიც ხო არ გითამაშია? წინა სეზონშიც ამ ეტაპზე შევხვდით. ამ ეტაპზე შევხვდით. თქვენ ესე იგი წინა სეზონი პირველი ეტაპის წინა სეზონი იყო და ხო, აჰა. იმეორე. კი ბატონო, წარმატებას გისურვებთ რა თქმა უნდა თქვენს და მე მგონი შეგვიძლია დავიწყოთ. 1995 წელს, როცა გერმანია თბილისზე სტუმრა, ამ ფეხბურთელმა თქვა, რომ თუ ოდესმე გერმანიის ნაკრებს სახში თამაშს აგვიგზავნებენ, ვისურვებდი რომ მეტოქეებს თბილისში ვუმასპინძლოთო. ევროპის 1992 წლის შემდეგ მისი გადაბირება ბაიერნმა მოისურვა, მაგრამ დორტმუნდის ბორუსიამ იუარა. და ეს მცველი, გისმენთ? გორის დილა იყო პირველი. მცველი. შტეფან როიტერი ხო არ არის? შტეფან როიტერი არ არის. გავაგზავნე ბოლომდე წავიკითხავ. შეგვიძლია საერთოდ, მაგრამ დორტმუნდის ბორუსიამ იუარა და ეს მცველი ლიონში გაუშვა. მიუნხენელებმა ფრანგებს 7.5 მილიონი მარკა გადაუხადეს და სასურველი ფეხბურთელი თავისთან წაიყვანეს. იმ დროისთვის ის ბაიერნის ყველაზე ძვირად ღირებული შენაძენი იყო. ვარ გახსენდებათ ვინმე ასეთი. ლიონში წავიდა და მე ლიონიდან დაბრუნდა მუნხენში. დორტმუნდიდან ხო ლიონში და მე მიუნხენმა ლიონი ბაიერნი ხო ესეთი გზა. ხო სწორი გავიგე. მიუნხენელებმა მე ფრანგებს უკვე 7.5 მილიონი გადაუხადეს. ვერ იხსენებთ. კარგი ბატონო. რამე ვერსიად გეთქვათ ისევ აი ეს ყოველ შემთხვევაში თუ. ხო გაქ რამეს. კარგი, თუ არა და განვაგრძობ მაშინ. კარგი. თომას ჰელმერი იყო სწორი პასუხი, ჰელმერი იყო პასუხი, ასე რომ 0-0 ანგარიში მეორე შეკითხვა. ეს ინგლისელი მწვრთნელი ერთადერთი არა არგენტინელია, ვინც მაიამის წვრთნიდა. ის გაცილებით წარმატებული იყო როგორც ფეხბურთელი, როცა ჯერ მანჩესტერ იუნაიტედში ითამაშა, შემდეგ კი ევერტონში. ფეხბურთელობისას 14 ტიტული მოიგო, მათ შორის 6 პრემიერლიგა. ცხადია, ყველა ოლდ ტრაფორდზე თამაშის დროს. ისმენ? არ არის სრუნის სწორი პასუხი. რაც შეეხება სანაკრებო წარმატებებს, აქ მხოლოდ 1997 წელს მოგებული საფრანგეთის 4-თა ტურნირით თუ იამაგებს. თუ ვერ მიხვდით, გეტყვით, რომ მისი ძმა, ასევე მცველი გაცილებით ტიტულიანია. მან მთელი კარიერა მანჩესტერ იუნაიტედში გაატარა. ეს უნდა იყოს ფილ ნევილი. ფილ ნევილია, სწორი პასუხი ფილ ნევილი იყო მაიამის მწვრთნელი და 1-0 ანგარიში. შემდეგ შეკითხვა. ეს ბრაზილიელი მცველი მიუნხენის ბაიერნიდან უნდა გახსოვდეთ, სადაც 3 სეზონში 9 ტიტული მოიგო, მათ შორის ჩემპიონთა ლიგა, ევროპის სუპერთასი და საკონტინენტთაშორისო თასი.
არ არის ლუსიო, საკონტინენტო თასი 2013 წელს. გერმანულ გრანდამდე ის ლილში, შარლერუაში, ლიეჟის სტანდარტსა და მიონხენგლადბახის ბორუსიაში თამაშობდა. თუ ღვთაებრივი კომედიის ავტორი გახსოვთ, მაშინ ამ ფეხბურთელის სახელსაც იოლად მეტყვით. ბრაზილიელი დიადი იტალიელი პოეტის სეხნია. თუ ვასწრები ახლაც თამაშობს და საკმაოდ ასაკშია. დანტე. კი ბატონო. დანტე. 13 ამიტყვით. ხო, კი ბატონო. 2-0 ანგარიში. იცაში თამაშობს. ხო, ახლაც თამაშობს. შემდეგი შეკითხვა. არგენტინაში დაბადებული ეს ესპანელი მწვრთნელი ერთ-ერთი იყო იმ 3 ესპანელიდან, რომლებმაც მსოფლიოს 2018 წლის ჩემპიონატზე გაიყვანეს გუნდები. იმ დროს ის საუდის არაბეთს თავკაცობდა. ყველაზე დიდ წარმატებას კი ჩილეს ნაკრებთან ერთად მიაღწია, სადაც 2016 წელს კოპა ამერიკა, იგივე კოპა სენტენარიო მოიგო. მოთამაშეობისას საუკეთესო წლები ესპანეთში გაატარა, სადაც ტენერიფეს, ვალენსიის და ბარსელონის ღირსებას იცავდა. 1986-87 წლების სეზონში ის ბარსას შეტევების ერთ-ერთი ლიდერი იყო და კლუბს თასების თასის მოგებაში დაეხმარა. აბა, ხობარ გვახსენდება. ესპანელი იყო. არგენტინაში დაბადებული ეს ესპანელი მწვრთნელი 2018 წლის მსოფლიოზე საუდის არაბეთის მწვრთნელი გახლდათ. ჩილეს მწვრთნელიც იყო. კარგი, რადგან არ გვახსოვს, გეტყვით, რომ ეს არის ხუან ანტონიო პიცი, სწორი პასუხი. ბაშაზე 2-0 ანგარიში და უცხოური ტურის ბოლო შეკითხვა. სან მარინოს ნაკრები 1986 წელს შეიქმნა. ეს გუნდი კი პირველია, რომელსაც ამ ჯუჯა ქვეყნის ნაკრების საერთაშორისო შეხვედრაში დაუპირისპირდა. ანუ სან მარინო ვისაც ეთამაშა. გეტყვით, რომ სან მარინოელთა მაშინდელმა მეტოქემ იმ წელს მექსიკაში ითამაშა მსოფლიო ჩემპიონატზე. გაისადკი მსოფლიო ჩემპიონატის თანამასპინძელი იქნება. ამ ფაქტსაც შეგახსენებთ. იმ ქვეყანაში, რომელიც დაასრულა გოლის დილამ, ეს უნდა იყოს კანადა. კანადა, სწორი პასუხი კი ბატონო. ანუ მეგონა რომ 86 წელს უკვე თანამასპინძელი უფრო მალე. 3-0 ანგარიში უცხოური ტური დასრულდა და გადავდივართ ფოტო ტურზე. ფოტო ტურის პირველი შეკითხვა, მოგეხსენებათ, არის 3-4-ზე ფოტო. გამოჩნდება პატარა ფრაგმენტი და თქვენ თუ შეძლებთ შეგიძლიათ დააჭიროთ და მიპასუხოთ, თუ არა და მე კიდევ ერთი დეტალი გაიხსნით. და ასე ბოლომდე. მას ასე პირველი ფოტო თუ შეიძლება ფოტო ტურის. აბა. თუ გაქვთ რამე ვერსია? თუ არ გაქვთ ვერსია, შემიძლია დავამატოთ ერთი დეტალი კიდე. ვეხედავთ? აი, აბა კიდე დავამატოთ მაშინ, რადგან არ არის პასუხი. მოდი გავრისკავ. და გორის დილა რისკავს. ეს ზბიგნევ ბონიეკი ხო არ არის? ზბიგნევ ბონიეკია, კი ბატონო, სწორი პასუხი, პოლონეთის ნაკრების ფორმა, სპორტული, ზბიგნევ ბონიეკის სწორი პასუხია. 4-0 ანგარიში, შემდეგი ფოტო, რომელიმე საერთაშორისო მატჩიდან არის, მეგობრებო, თქვენ ვთქვათ, მეტოქე გუნდები, ორივე გუნდი უნდა დამისახებო. კაი, დავამატოთ კიდევ ერთი დეტალი. ერთი კარ რამდენი ფეხი დაემატა. აბა გეტრებით და ტრუსებით თუ შეიძლება რომ მივხვდეთ. თუ არა და თუ არ გვაქვს ვერსია. მაშინ თუ არ გვაქვს ვერსია, მოემზადეთ მაშინ დასწრებაზე იქნება უკვე, იმიტომ რომ თლიანად გამოჩნდება ფოტო. აბა გისმენთ. გორის დილა ისევ? დანია, ურუგვაი. კი ბატონო, ურუგვაი როგორ ვიცა? დანია? ურუგვაი ვიცა ფრანჩესკოლია იცოდა, იქ უკან არის ლაუდრუპი. კი ბატონო, სწორი პასუხია დანია, ურუგვაი ნამდვილად და კიდევ ერთი ქულა 5-0 ანგარიში და უკვე ორქულიანი მეგობრებო ქართული შეკითხვა. ფოტოზე იქნება საქართველოს ნაკრები და უნდა გამოვიცოთ მისი მეტოქე ნაკრები, ვის ეთამაშებოდა საქართველოს ამ თამაშში. აი ასეთი ფოტო. მე მგონი ბევრს არაფერს გვაძლევს და ვერსიაც არ არის, ამიტომ დავამატოთ კიდევ ერთი ფრაგმენტი. აბა. აბა. არის ბოლისის სიონი. ავრისკავთ რახან ესე ვართ ფოტო ტურში. საქართველოს ესტონეთი. ესტონეთი არ არის სწორი პასუხი და შეგვიძლია ბოლომდე გავხსნათ უკვე გორის დილასთვის.
ეს არის საქართველოს ფარერები. საქართველოს ფარერები 2007 წლის შეხვედრა, რომელიც 13 გავიმარჯვეთ და 2 ქულა გორის დილას. შესაბამისად 7-0 ანგარიში, მაგრამ არ არის ეს ისეთი სხვაობა, მეგობრებო, რომლის აღმოფხვრა წარმოუდგენელია, მით უმეტეს რომ წინ გვაქვს ქართული ტური, სადაც ყველა სწორი პასუხი არის 2 ქულიანი. მაშასე გადავდივართ ქართულ ტურზე და შეკითხვა ნომერი 1. გორის დილა, თბილისის დინამო, უნგრეთის დიორი, ვენის რაპიდი, ბელგიის გენტი, კვიპროსის ანორთოსისი. ეს იმ კლუბების ჩამონათვალია, სადაც ამ თავდამსხმელს სხვადასხვა დროს უთამაშია. ბერიძე. ვინ? ბერიძე. ბერიძე არ არის სწორი პასუხი. 2015-2016 წლების სეზონში საქართველოს პირველობის საუკეთესო ბომბარდირი გახდა. ბატონო? თბილისია სწორი პასუხი. და 9-0 ანგარიში, შემდეგი შეკითხვა. მარჯვენა მცველმა კარიერა ოზურგეთის მერცხალში დაიწყო. 2000 წელს კი თბილისის ლოკომოტივს შეუერთდა, სადაც 4 წელი გაატარა. შემდეგ იყო თბილისის დინამო მცირეხლით, საიდანაც რუსეთის ჩემპიონატს მიაშურა. გისმენთ? ლაშა სალუქვაძე სწორი პასუხია. ბატონო 11-0 ანგარიში და შემდეგი ორქულიანი შეკითხვა. თავდამსხმელი, რომელიც ახლა უნდა გამოიცნოთ, 21 საუკუნეში გამართული პირველი ეროვნული ჩემპიონატის ბომბარდირი გახდა. 2000-2001 წლების სეზონში თბილისის დინამოს ამ ფორვარდმა 21 გოლი გაიტანა. ის დინამოში დიდხანს არ გაჩერებულა, ბევრი კლუბი გამოიცვალა. უცხოეთში კი მცირეხლით პორტუგალიაში ითამაშა, სადაც დიახ. ეს არის რობერტ ზაზა ზირახიშვილი. კი ბატონო, ზაზა რობერტ ზირახიშვილი გახლავთ და კიდევ 2 ქულა თქვენ, ანგარიში 13-0. შემდეგი შეკითხვა. ეს ტანმორჩილი მცველი ფოთში დაიბადა. იქვე დაიწყო მოთამაშის კარიერა ადგილობრივ დინამოში. 1925 წელს თბილისის შევარდენს შეუერთდა. 1 წლის შემდეგ კი დინამოს და ამ გუნდში დარჩა 1951 წლის ჩათვლით. იყო სწრაფი, მოქნილი და დროდადრო ნახევარმცველის პოზიციაზე თამაშობდა. არის დინამოს პირველი საერთაშორისო მატჩის მონაწილე 1927 წელს ბასკეთის ნაკრების წინააღმდეგ. 1954 წელს ნორჩ დინამოელის მწვრთნელი გახდა და გუნდს 1976 წლის ჩათვლით ხელმძღვანელობდა. აბა ეს ვეტერანი თუ გახსენდებათ? გაგუა სწორი პასუხია, ესეც აიღეს გრიგოლ გაგუა სწორი პასუხია და კიდევ 2 ქულა თქვენ. შემდეგი შეკითხვა. თუ ვიკიპედიას ვენდობით, წელს ეს ქართული კლუბი 100 წლის გახდა. გუნდი დაარსებიდან იმ სახელს ატარებს, რომლითაც დღეს ვიცნობთ. ის პირველი ეროვნული ჩემპიონატის მონაწილეა, თუმცა, დიახ. არ არის დინამო, ხო. თუმცა არასდროს ყოფილა ეროვნული ლიგის პრიზიორი. საბაგიეროდ საბჭოთა წლებში 3-3ჯერ მოიგო საქართველოს ჩემპიონის და თასის მფლობელის ტიტულები საბჭოთა წლებში. სახელზე მიგანიშნებს, ეს კლუბი ერთ-ერთი დიახ. გურიეს არ არის სწორი პასუხი. გეცლია ბოლომდე. ეს კლუბი ერთ-ერთი ფრინველის სეხნია. ოზურგეთის მერცხალი არის სწორი პასუხი. და 15-0 დარჩა ანგარიში და გადავდივართ შემდეგ ტურზე, სარბიელის არქივი. მაშასე სარბიელის არქივის პირველი შეკითხვა. გავხსნათ ფოტო. 1996 წლის 24 ივნისის სარბიელში ვიზზეა საუბარი. 96 წლის 24 ივნისი. თუ კი ვინმეზე ითქმის ამ ჩემპიონატის აღმოჩენაო, ეს ვიღაცა. მისმა შესანიშნავად თამაშა ჯერ იყო და იტალია შეიწერა, გუშინდელმა ბრწყინვალე გოლმა კი პორტუგალიელები გაისტუმრა შინ. კარელ პობორსკის სწორი პასუხია და პირველი ქულა ბონისისიოს. ნამდვილად კარელ პობორსკია. ჩემი ფავორიტი იყო იმ ჩემპიონატზე, ვარცად იქნა ძალიან კარგად თამაშობდა. შემდეგი შეკითხვა, გახლავთ უკვე ორქულიანი, ჯერ წავიკითხავ. ესე იგი 2000 წლის 27 ივნისის სარბიელიდან ერთ-ერთი მატჩის ოქმი უნდა გაჩვენოთ ახლა. თქვენ უნდა მითხრათ, რომელ ტურნირზე გაიმართა ეს მატჩი, ანუ რა ტურნირის მატჩია. გავუშვათ ფოტო. დააჭირა გორის დილამ. ეს არის ინტერტოტოს თასი. ინტერტოტოს თასის სწორი პასუხია, სტანდარტი დინამოს შეხვედრა. მე მართალი გითხრა, არ მახსოვდა რომ ინტერტოტოს შევხვდით სტანდარტს. და 2 ქულა თქვენ 17-1 ანგარიში და გადავდივართ ქალაქ ობანაზე. ქალაქ ობანა თუ შეიძლება პირველი ასორო ვისაუბროთ, ესე იგი მოგახსენებათ, მე კითხვებს კითხულობ და თქვენ უნდა დაწეროთ პასუხები, ყველა პასუხი იწყება ერთი და იგივე ასოზე და დავატრიალოთ დოლურად და ვნახოთ რა ასო ამოგვივიდა ამ შეხვედრაში.
ასობგერა N. მაშასე ქვეყანა, ანუ ნაკრები. ამ ქვეყნის ფეხბურთის ფედერაციის ემბლემაზე მსოფლიოს უმაღლესი მთა ევერესტია გამოსახული. ამ ქვეყნის ფეხბურთის ფედერაციის ემბლემაზე მსოფლიოს უმაღლესი მთა ევერესტია გამოსახული. კლუბი ამ ურუგვაულ კლუბთან ამხანაგური მატჩით გააცილეს მიხეილ მესხი თბილისის დინამოდან. ამ ურუგვაულ კლუბთან ამხანაგური მატჩით გააცილეს მიხეილ მესხი თბილისის დინამოდან. უცხოელი ფეხბურთელი. ის უკანასკნელი კაპიტანია, რომელმაც თასების მფლობელთა თასი აღმართა. ის უკანასკნელი კაპიტანია, რომელმაც თასების მფლობელთა თასი აღმართა. გვარი იწყება ნასოზე. ქართველი ფეხბურთელი. ეროვნული ნაკრების პირველ მატჩში 1990 წელს ლიეტუვასთან ძირითად შემადგენლობაში მხოლოდ ის იყო ქუთაისელი. ეროვნული ნაკრების პირველ მატჩში ან ტორპედოდან მხოლოდ ის იყო 90 წელს ლიეტუვასთან ძირითად შემადგენლობაში მხოლოდ ის იყო ქუთაისელი. და მწვრთნელი. ის მსოფლიოს ყველაზე ძვირადღირებული მწვრთნელია. მიუნხენის ბაიერნმა მის სანაცვლოდ 25 მილიონი ევრო გადაიხადა. ის მსოფლიოს ყველაზე ძვირადღირებული მწვრთნელია. მიუნხენის ბაიერნმა მის სანაცვლოდ 25 მილიონი ევრო გადაიხადა. მაშასე შეგვიძლია ვაჩვენოთ კამერებს, რა დავწერეთ, რამდენი დავწერეთ. ოკეი, დავიწყოთ. ნაკრები რომელიც ევერესტი რო გამოსახეთ. ნეპალის სწორი პასუხია თითო თოკულა, რა თქმა უნდა, 18-2 ანგარიში. კლუბი, ურუგვაული კლუბი, მიხეილ მესხის ნასიონალის სწორია თითო თოკულა, 19-3. უკანასკნელი კაპიტანი, რომელმაც თასების თასი აღმართა. ნესტა სწორი პასუხია. 24. ქუთაისელი ვინ იყო პირველ თამაში? თქვენ არ გახსოვთ. ნადირაძე გია. გია ნადირაძე სწორი პასუხია 23-4 და მწვრთნელი რომელშიც ყველაზე მეტი ჩვენ არ გვაქვს. არ გახსოვთ. აგერცმანის სწორი პასუხია და სამი ქულა თქვენ 23-7 ანგარიში. და ბოლოს აღარ უკვე თქვენ აღარ გეუბნებით რა ასოზე იწყება პასუხები. უბრალოდ ისევ და ისევ ყველა პასუხი ერთზე იგივე ასოზე იწყება და დავიწყოთ. ნაკრები, ანუ ქვეყანა. ამ ევროპული ნაკრების საუკეთესო შედეგი მსოფლიო ჩემპიონატებზე 1954 წელს დაკავებული მესამე ადგილია. ამ ევროპული ნაკრების საუკეთესო შედეგი მსოფლიო ჩემპიონატებზე 1954 წელს დაკავებული მესამე ადგილია. კლუბი თუ ნაპოლეონის მშობლიურ ქალაქს გაიხსენებთ, ამ კლუბსაც იოლად გამოიცნობთ. თუ ნაპოლეონის მშობლიურ ქალაქს გაიხსენებთ, ამ კლუბსაც იოლად გამოიცნობთ. უცხოელი ფეხბურთელი. თუ დენის ბერგკამპის მიერ 1998 წელს არგენტინელთა კარში გატანილი ულამაზესი გოლი გახსოვთ, ისიც გემახსოვრება თუ ვინ გააბიტურა მან საგოლე დარტყმამდე. თუ დენის ბერგკამპის მიერ 1998 წელს არგენტინელთა კარში გატანილი ულამაზესი გოლი გახსოვთ, ისიც გემახსოვრება თუ ვინ გააბიტურა მან საგოლე დარტყმამდე. ქართველი ფეხბურთელი. თუ არჩილ არველაძეს არ ჩავთვლით, ეს ფეხბურთელი ერთადერთია საქართველოს ნაკრების ისტორიაში, რომლის სახელის და გვარიც 100-აზე იწყება. თუ არჩილ არველაძეს არ ჩავთვლით, ეს ფეხბურთელი ერთადერთია საქართველოს ნაკრების ისტორიაში, რომლის სახელი და გვარიც 100-აზე იწყება. და მწვრთნელი ის ერთადერთი მწვრთნელია, რომელმაც ევროპის საუკეთესო 5-ვე ლიგა მოიგო: პრემიერლიგა, ბუნდესლიგა, ლა ლიგა, სერია და ლიგა 1. ერთადერთი მწვრთნელი, რომელმაც ევროპის საუკეთესო 5-ვე ლიგა მოიგო: პრემიერლიგა, ბუნდესლიგა, ლა ლიგა, სერია და ლიგა 1. დავიწყოთ ნაკრები. ვაჩვენოთ ხო მართალია, ჯერ ვაჩვენოთ. ანგარიში 23-7 და დავიწყოთ ნაკრები მესამე ადგილი. ავსტრია. ავსტრია სწორი პასუხია 24-8. ნაპოლეონის მშობლიური ქალაქი თუ გახსოვთ ამ კლუბსაც გაიხსენებთ. აიაჩო გვიწერია. აიაჩო სწორი პასუხია თითო ქულა 25-9. აიალა სწორი პასუხია 26-10. ალექსანდრე ამისულაშვილი სწორი პასუხია 27-11 და ანჩელოტის სწორი პასუხია 28-12. გორის დილას ვულოცავ ნახევარფინალში გასვლას, გილოცავთ ბიჭებო ძალიან კარგ თამაშს და ძალიან დიდი მადლობა ბოლნისის სიონს. მიუხედავად იმისა, რომ ქალაქობანაში თითქმის მე მგონი უნაკლო იყავით, ერთი კითხვის გარდა, იქამდე რაღაცები დასწრება იყო თუ რაღაც სხვა ამბები გაჯობათ ამ შემთხვევაში გორის დილა. ძალიან კარგი გუნდი ხართ და ძალიან სიამოვნებს ხოლმე ყოველთვის თქვენთან თამაში, დიდი საფეხბურთო ცოდნით ხართ და წარმატებას გისურვებთ რა თქმა უნდა შემდეგ მომავალ სეზონებში. ძალიან დიდი მადლობა მონაწილეობისთვის. თქვენ კიდევ ერთხელ გილოცავთ ნახევარფინალში. მადლობა ბოლნისის სიონს კარგი თამაშისთვის და
გაიხარეთ. გიგოცავდა წარმატებები. მადლობა. წარმატებები. მადლობა ორივე გუნდს, მადლობა. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენს პროექტს წარადგენს ქართული ფეხბურთის განვითარების ფონდი და Sports Production Studio და ჩვენი გამარჯვებული ამ სეზონის გამარჯვებული მომავალ წელს გაემგზავრება საქართველოს ეროვნული ნაკრების გასვლით შეხვედრაზე. გამარჯვებული წყვილი, რა თქმა უნდა, ორივე ადამიანი. მე გემშვიდობებით სულ რაღაც ერთი კვირით. კარგად ბრძანდებოდეთ.